მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ენერგეტიკული სასმელების მავნებლობაზე, რამდენად მავნებელია ენერგეტიკული სასმელები, რომელიც ასე მასშტაბურად არის ჩვენში გავრცელებული და რა დოზით არის შესაძლებელი მისი მიღება. გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს თემის ირგვლივ ჯანმრთელობის სახლის ექიმი ჰომეოპატი ირაკლი გარსევანიშვილი მოგცემს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში გვაინტერესებს, რა შემცველობის არის ის ენერგეტიკული სასმელები, რომელსაც ბევრი ჩვენთაგანი შესაძლოა ყოველდღიურადაც მიირთმევს კიდეც, და რამდენად მავნებელია ჩვენი ორგანიზმისათვის ეს სასმელები? შემცველობა ჩვეულებრივი ან წვენი შეიძლება იყოს, ან რომელიმე ხილის წვენი, შაქარი, რა თქმა უნდა, და ყველაფერს არ ჩამოვთვლით, მინერალური მარილებიც არის და ბევრი სხვა რამ კიდევ, მაგრამ ამას არ მიაქციოთ ყურადღება. მთავარი რა, რაც მათ აძლევს აი მატონიზირებელ, ასე ვთქვათ, ეფექტს, ეს ორი ყველაზე გავრცელებული ნივთიერება არის აი ამ სასმელების. ერთი არის ადრენალინი და მეორე არის ან ადრენალინის მსგავსი მისი ჯგუფის ნივთიერებები და კოფეინი, რომლებიც ახალგაზრდებს ნერვულ სისტემას და აქედან გამომდინარე ადამიანის ტონუსშია და და ხშირ შემთხვევაში სწორედ ამის გამოც მიირთმევენ ხოლმე ამ სასმელებს, რომ ენერგიაზე მოვიდნენ. იმისათვის რომ ჩვენი საუბარი ავაგრძელოთ, მე მინდა ვთქვა, რომ მედიკო-ბიოლოგიურად რომ მიუდგეთ ამას, არ შეიძლება ითქვას, რომ ეს ცალსახად მარგებელია ან ცალსახად მავნებელია. უნდა გაირკვეს, როდის, ვის, რამდენი, რამდენჯერ და ასე შემდეგ. ასეთი მიდგომა საჭირო. ზუსტი დოზები უნდა ვიცოდეთ და პერიოდიც, როდის მივდივართ. ახლა მაგას ვერ დავადგენთ, იმიტომ რომ იმანიც დაახლოებით მაინც გადაჭარბები თუ არ მოგვივიდეს. აი ფარმაცევტი ფარმაკოლოგიიდან გამომდინარე, რომელი ნივთიერება როგორ მუშაობს და რას აკეთებს, აქედან გამომდინარე უნდა დადგინდეს ეს დოზები. კი ბატონო, რომელი ორგანოებისთვის არის ყველაზე საზიანო ეს ენერგეტიკული და რა დაავადებებს იწვევს ეს? იცით რა დაავადებებს იწვევს? შესაძლებელია თუ არა საერთოდ გამოიწვიოს დაავადება? შეიძლება რომ ეგეთი რამე მოხდეს, მაგრამ მთავარი აქ რა არის, ორი ორგანული სისტემა არის ყველაზე უფრო მგრძნობიარე ამ მატონიზირებელი სასმელების მიმართ. ეს არის ცენტრალური ნერვული სისტემა და გულ-სისხლძარღვთა სისტემა. მაგალითად, ადრენალინი იწვევს ნერვული სისტემის აგზნებას, ნეოკორტექსი ეგრეთ წოდებული თავის ტვინის ქერქი, რომელიც ძალიან მგრძნობიარეა ადრენალინის მიმართ. და მრავალჯერადი ხშირი ადრენალინის მიღება, რა თქმა უნდა, ტვინის ქერქის გამოფიტვას იწვევს. გარდა ამისა, ადრენალინი პერიფერიულ სისხლძარღვებს ავიწროვებს და ვინც განწყობილია ჰიპერტონული დაავადებისკენ, ან გულის სხვა ამ სისტემის სხვა დაავადებებისკენ, იმათთვის ძალიან სახიფათოა და არ არის რეკომენდირებული. რა ხდება ამ დროს გულ-სისხლძარღვთა დაავადებების დროს სასმელის მიღებისას? ჩვენ სისხლძარღვები ძალიან ვიწროვდება. ძალიან ვიწროვდება, მრავალჯერადი შევიწროვება თვეების ან წლების განმავლობაში ფიტავს სისხლძარღვების იმ უჯრედებს, რომლისგანაც ეს სისხლძარღვები შედგება. ამიტომ მათი ელასტიურობა ეცემა, აქედან გამომდინარე შეიძლება სისხლჩაქცევაც მოხდეს, ან ძლიერი სპაზმი, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს ადამიანი ინფარქტამდე ან ინსულტამდე. კი ბატონო, როგორია ენერგეტიკული სასმელების მიღებისას, თუნდაც ჭარბი მიღებისას თუ არა აქვს მნიშვნელობა გარკვეულ დოზების მიღებისას, სიმპტომები, რა სიმპტომებით შეგვიძლია მივხვდეთ, რომ შესაძლოა ჩვენი ეს ცუდი სიმპტომები გამოიწვიოს ენერგეტიკული სასმელის მიღება? კი, იქ მრავალფეროვანი დაზიანებები შეიძლება იყოს, რომელიც სიმპტომატიურად ასევე მრავალფეროვნად გამოიყურება. შეიძლება გონების დაბინდვა მოხდეს, შეიძლება ქრონიკულ უძილობაში გადავიდეს, გულ-სისხლძარღვთა სისტემა უკვე ახსენეთ და შეიძლება ინფარქტი განვითარდეს. ინფარქტს კიდევ თავისი სურათი აქვს, ინსულტს კიდევ თავისი სურათი აქვს. თუ არის ეჭვი იმაზე, რომ ადამიანი მოწამლულია ასეთი მატონიზირებელი ნივთიერებებით, უმჯობესია მიმართოთ ექიმს, განსაკუთრებით აი ტოქსიკოლოგებს. კი ბატონო. ახალციხეში მე მართალი გითხრათ, არ ვიცი ტოქსიკოლოგია, მე მგონი ჩვენთან როგორც ესეთი არ არის. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, სამიზნე არის ნერვული სისტემა და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების დროს გული. თუმცა საინტერესოა, რამდენად მოქმედებს კუჭნაწლავზე
ეს როგორ აისახება და საერთოდ მავნებელი თუ არის ჩვენი კუჭებისთვის ენერგეტიკული სასმელის კოფეინი ცალსახად ცნობილია რომ წევს მჟავიანობას დიახ მაღლასებს ადრენალინიც ასევე მაღლასებს მჟავიანობას ეხლა მაინც და მაინც კოფეინზე და ადრენალინზე ვლაპარაკობთ რომ ძალიან შორს არ წაგვიყვანოს ამ ჩვენმა. კი ბატონო. ამ იქ დეტალები ძალიან ყველაზე ასე ვთქვა თვალში საცემი რომელიც საცემი არის ორიენტირება. ეხლა მაღალი მჟავიანობა არავისთვის კარგი არ არის. ჯანმრთელი ადამიანს თუ მჟავიანობა მომატებული იქნება ამ კოფეინის ზეგავლენის გამო, მას შეიძლება წყლული გაუჩნდეს. ან კუჭის ან თორმეტ გოჯას წყლული. შეიძლება იგივე მოხდეს ადრენალინის შემთხვევაშიც. კი ბატონო, ზოგადად ვისთვის უფრო სარისკოა ეს ენერგეტიკული სასმელები? ქალებისთვის თუ კაცებისთვის? ანუ ვისი ორგანიზმი უფრო ასე ვთქვათ მარტივად იტანს, თუნდაც ჭარბ მოყვება? იქიდან გამომდინარე, რომ ქალები უფრო ნაკლებად ტოქსიკომანები არიან ვიდრე მამაკაცები, ალბათ ქალები უფრო ადვილად აიტანენ ამას, იმიტომ რომ მამაკაცების ბიოგრაფია ფრიად დატვირთულია. ტოქსიური ნივთიერებებით, ალკოჰოლით, ნარკოტიკებით, თამბაქოთი და შეჩვეულია ეს ორგანიზმი. არა, შეჩვეული კი არ არის, დაზიანებულია ამითი. ამიტომ მათთვის მამაკაცისთვის შეიძლება უფრო უარესი უფრო ცუდი ზეგავლენა მოახდინოს ვიდრე ქალის შემთხვევაში. ქალი თავისი არსებობის წესით უფრო ჯანმრთელია. კი ბატონო. და თქვენ თქვით რომ ზუსტი ასე ვთქვათ დოზების დადგენა შეუძლებელია როდის რა როგორ უნდა მიირთვას და რა დოზით იმისათვის რომ ასე ვთქვათ ცუდი შედეგები არ გამოიწვიოს თუმცა დაახლოებით რომ გითხრათ რა დოზით და რომელი ასაკიდან არის შესაძლებელი აი უკვე ენერგეტიკული სასმელების მიღება. არის ცნობილი ბრენდები რომელთაც მე არ დავასახელებ. და ისინი შეიცავენ იგივე ადრენალინს შეიცავენ, იგივე კოფეინს შეიცავენ, ორთოფოსფორ მჟავას შეიცავენ და ამაზე მინდა გავაჩერო ჩემი ყურადღება. ამ ბრენდული სასმელების მიღება ადრეულ ბავშვებში ხო? დიახ. ყოველთ მიუღებელია, რატო? ეს ორთოფოსფორ მჟავა არის ნივთიერება, რომელსაც გამოაქ კალციუმი ორგანიზმიდან, კალციუმს რეცხავს ეს ჟარგონულად რომ ვთქვათ. კი ბატონო. და ეს ხელს უშლის ზრდას, ძვლები ნორმალურად არ იზრდება და არ ყალიბდება. გარდა ამისა, ამ ნივთიერებების მიღება ყოველდღე დაუშვებელია ფეხბურთის მეკალებისთვის და ხანდაზმული ადამიანებისთვის, რომლებსაც კალციუმის რაოდენობა ისედაც დაკლებული აქვთ. კი ბატონო. მაგრამ ამ ყველაფერს მეორე მხარეც გააჩნია. დიახ. დადებითი მხარეც გააჩნია. იგივე ორთოფოსფორ მჟავა შეიძლება უაღრესად სარგებლიანი აღმოჩნდეს სხვა ბევრ შემთხვევაში. Ну, амазе абсолютно. კი ბატონო. А თქვენ ახსენეთ ბავშვები და მე განსაკუთრებით ამაზე მინდა გკითხოთ. დღესდღეობით ძალიან ბევრი შემთხვევაა და შეიძლება ჩვენგანაც უნახავს ქუჩაში, როდესაც ბავშვები იღებენ ამ სასმელებს და ახალციხეს ერთ-ერთ საავადმყოფოში რამდენიმე თვის წინაც იყო შემთხვევა, როდესაც 15 წლის ბიჭი ენერგეტიკული სასმელის ჭარბი მიღებისგან მოხვდა საავადმყოფოში. А უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აი რა ასე ვთქვათ, უარყოფითი შედეგები შესაძლებელია გამო ეს ენერგეტიკულ მასასმელმა და რა ასე ვთქვათ რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს ეს ბავშვი. კი. ჯერ ერთი ბავშვი თვითონ ასაკის და მიხედვით ბავშვის ნერვული სისტემა ბევრად უფრო აგზნებადია და ბევრად უფრო მობილურია ვიდრე ზრდასრული ადამიანების, ხო? ამიტომ ისედაც მობილური ნერვული სისტემისთვის კიდევ დამატებითი ისეთი ნიუტრიენტების მიცემა, რომელიც უფრო ჭარბ, უფრო ზომაზე ჭარბად ასტიმულირებს ნერვულ სისტემას, ეს სრულიად მიუღებელია, იმიტომ რომ აგზნებას მე მოხდება გამოფიტვა, რომ დამთავრდება აგზნების, ასე ვთქვათ, პერიოდი და ეს კომფორტი შეგზნება, რომ დამთავრდება, იწყება ამ ნერვული ქსოვილის გამოფიტვა. წარმოგიდგენიათ, ახლა ნერვული ქსოვილის გამოფიტვა რა ზიანი აქ ექიმობა არ არის საჭირო. აქ ტოქსიკოლოგია არ არის საჭირო იყო ადამიანი, ეგრევე ყველასთვის ადვილი გასაგებია, რომ ეს ნერვული სისტემის შეფონ ძალიან ცუდია. კი ბატონო. ჩვენ საუბრობთ ამ ენერგეტიკული სასმელების მავნებლობაზე, თუმცა ძალიან ბევრი სხვადასხვა ბრენდები, სხვადასხვა დასახელების, ასე ვთქვათ, ეს სასმელები გამოდის და უხვად არის ქართულ სავაჭრო ბაზარზეც. მაშინ აქ უკვე ჩნდება კითხვა, რატომ იყიდება, თუ ესე ცუდია და თუ ესეთი მავნებელია, რატომ ყიდიან და რატომ ვიღებთ შესაძლოა ყოველდღიურადაც. საინტერესოა დღეში მაგალითად ერთი თუნდაც ქილის მიღება თუ საკმარისია. და ამ დღეში 1 კილის მიღებამ რა დადებითი, ასე ვთქვათ, თვისებები შეიძლება გამოიწვიოს ჩვენში. სულ ესე ვიქნებით, კაი განწყობილებაზე ვიქნებით, მაგრამ აი მაგალითად ეს ამგზნები, ეს ტონიზატორების მიღება, აი მაგალითად თქვენ ბევრი სამუშაო გაქვთ და ღამე
კიდევ წინ. ხალხასრაფოთ უნდა მიიტანოთ რაღაც თქვენი ინტელექტუალური პროდუქტი სადღაც, ხო? შეგიძლიათ 1 კილო დალიოთ იმის, რომ მალე არ შეგეძინოთ და ეს თქვენი სამუშაო შეასრულოთ, მაგრამ რეგულარულად ამის მიღება, რა თქმა უნდა, ყოველდღე დაუშვებელი. რეგულარულად იგულისხმება ყოველდღე. იგულისხმება ყოველდღე და არიან ახალგაზრდები, რომლებიც დღეში რამდენიმე კილას სვამენ ამას. და მე ბევრჯერ მინახია, რომ ასეთი აქტიური მომხმარებლები ამ ტონიზატორი ნივთიერებების ვერ გამოიყურებიან ფსიქიურად ჯანმრთელ ადამიანებად. კი ბატონო. ამასთან ერთად ძალიან, ასე ვთქვათ, ხშირია ის შემთხვევაც, როდესაც ალკოჰოლთან ერთად მიიღებენ. აი, ასეთ ადამიანებს რა რჩევებს მისცემდით, რამდენად მისაღები ალკოჰოლთან ერთად ენერგეტიკული სასმელების მიღებაც და რას იწვევს? ეხლა ვიგეტყვით. ალკოჰოლურ თრობას აქვს თავისი ეტაპები, თავიდან კომფორტის შეგრძნება ჩნდება, მერე სიმთვრალის შეგრძნება, მერე შეიძლება ადამიანს ჩაეძინოს ან უბრალოდ ცუდად გახდეს, ასე ვთქვათ. მაგრამ ამის შემდეგ, აი, ნაღვინარს რო ეძახიან, ნაბახუსებს რო ეძახიან, ეს ეტაპია, როდესაც ტვინის ქერქი ძალიან აგზნებულია. ალკოჰოლიკებს ღამე ძილი არ აქვს უმრავლესობას, იმიტომ რომ ტვინი მუდმივად აგზნებულ მდგომარეობაში იმყოფება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, მარტო ალკოჰოლი ამაშვება და ეხლა ტონიზატორი ნივთიერება დაუმატო კიდე იმას, ის რაღაც ისეთქო მდგომარეობაში. თუ ფიგურალურად რო ვთქვათ, ერთ და ორი ღამე არ ეძინა ალკოჰოლიკს ტონიზატორი, თუ მიეყოლა, შეიძლება 3 და 4 ღამე ვერ დაიძინოს. კი ბატონო, თქვენ ნაბახუსებს ახსენეთ და ძალიან ასე ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რომ ნაბახუსებზე სწორედ ენერგეტიკული სასმელებით გამოდიან. აი, ამ შემთხვევაში რა ხდება ჩვენს? ყოველად დაუშვებელია. იგივეს გამეორება მომიწევს, ნერვული სისტემა ძალიან აგზნებულია ამ შემთხვევაში, პირიქით დავამშვიდებელი ტრანკვილიზატორებია საჭირო და არა იგივე კოფეინი, ადრენალინი ან დაუშვებთ რომელიმე სხვა მსგავსი ნივთიერება. არ შეიძლება. კი ბატონო. არ ვიცი რამდენად კონკრეტულად ენერგეტიკულ სასმელებზე არის საუბარი, თუმცა ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც მსგავს, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ სასმელებს თუ ენერგიის, ასე ვთქვათ, მომყვან თუნდაც მედიკამენტებს და ასე შემდეგ იღებენ სპორტსმენებიც, თუნდაც თამაშზე იქნება თუ სხვადასხვა სპორტის სახეობის გასვლის წინ. ეს რამდენად კარგია და რა შედეგამდე შეიძლება მიიყვანონ ეს სპორტსმენები, მიიყვანოს? საერთოდ უნდა გითხრათ, რომ სპორტსმენებში ამ მატონიზირებელი ნივთიერებების მიღება ყოველდღე აკრძალულია, მაგის არსებობს დოპინგ კონტროლი, ეგრეთ წოდებული, და რამდენიმე ოლიმპიადა შემიძლია ჩამოგითვლოს, სადაც ოქროს მედლები მიიღეს ამ სპორტსმენებმა მიიღეს და მერე როცა დოპინგ კონტროლზე გაირკვა, რომ აქ სტიმულატორები იყო გამოყენებული, ჩამოართვეს მედლებიც და ტიტულიც. ამიტომ სპორტსმენები, რო გითხრათ, საერთოდ ერიდებიან ამას, ამას ერიდებიან. ურჩევნია სპორტსმენებს. ამ ჩვეულებრივი ენერგეტიკული სასმელების მიღებასაც ერიდებიან, რომელიც მაღაზიაში იყიდეთ, შეუძლიათ ყოველთვის. ერიდებიან და რატო ერიდებიან? იმიტომ რომ ნებისმიერმა სპორტსმენმა იცის, თუ კარგი მწვრთნელი ყავს, ჭკვიანი გონიერი მწვრთნელი, ეტყვის, რომ ვარჯიშის მერე აგზნების კვალი ნერვულ სისტემაში კიდევ რჩება. ამიტომ ძალიან ბევრ სპორტსმენს არ უყვარს მაგალითად გვიან დაძინება, იმიტომ რომ გვიან რო იზინებს მერე ეს კვალი, ეს აგზნების კვალი რო არის, დილის 3-4 საათამდე შეიძლება არ დაიძინოს და ეს ძალიან აწუხებს. ამიტომ წარმოიდგინეთ, ახლა ვარჯიშის მერე, სერიოზული მძიმე ფიზიკური ვარჯიშის მერე რომ მიიღოთ აი მაგალითად დიდი დოზით კოფეინი, საშინელება იქნება. კი ბატონო. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ვიდრე ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება, ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემას. როგორია, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციის პროცესი, ან მკურნალობის პროცესი ჭარბი ენერგეტიკული სასმელების ჭარბი დოზით მიღების შემდეგ? ან როგორ მკურნალობენ? ანუ ეს მასიური გადასხმების სიტყვის ფიზიოლოგიური ხსნარი იქნება თუ სხვა რომელიმე მინერალების შემცველი ხსნარი? აქტიური, ასე ვთქვათ, დიურეზი, ანუ შარდენების მიცემა იმისთვის, რომ როგორმე გამოიტანონ ეს ნივთიერება. კი ბატონო. ორგანიზმიდან. დიახ. და კიდევ ერთ რამეს გეტყვით ბატონო ირაკლი, თუ აქვს ის, ასე ვთქვათ, ის თვისება ენერგეტიკულ სასმელებს, რომ ასე ვთქვათ მიგვაჯაჭოს და ყოველდღიურად მოგვინდეს რაღაცნაირად, გვინდა თუ არა, ჩვენ მოგვინდეს რომ მივიდეთ, ვიყიდოთ და დავლეთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამის გულიზეც დაუშვოთ, მოხვდით ავადმყოფაში, გავიკეთეთ გადასხმები, მაგრამ მაინც გვინდა რომ დავლიოთ. ამ შემთხვევაში ეს თვისება თუ აქვს და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ? ამ ტონიზატორებს არ აქვს ეგეთ თვისება, რომ ქიმიური დამოკიდებულება გაუჩნდეს ადამიანს, მაგრამ ადამიანს სიამოვნებს ის მდგომარეობა, როდესაც ტონუშია, კაი განწყობაზეა და ცეკვა თამაში უნდა. არის კიდევ რიგი მატონიზირებელი ნივთიერებებისა, ნუ როგორც არის კოკაინი,
კოკაინი ნარკოტიკულ დამოკიდებულებას იწვევს, ანუ ქიმიურ დამოკიდებულებას. ადამიანის ორგანიზმი ამ ქიმიური ნივთიერების შეყვანის გარეშე ვეღარ ფუნქციონირებს ისე, როგორც უნდა ფუნქციონირებდეს. როგორც ამ ნარკომანის ორგანიზმი ფუნქციონირებდა, ვიდრე დაიწყებოდა მისი ნარკომანია. კი ბატონო. ეს არის ქიმიური დამოკიდებულება. დიახ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისათვის. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი გაითვალისწინებს ჩვენს რჩევებს და განსაკუთრებით მშობლები, რომლებიც მაქსიმალურად გააკონტროლებენ თავიანთ შვილებს, იმიტომ რომ ნაკლები დოზით მიიღონ ენერგეტიკული სასმელები. მე ჩვენს გადაცემის მსმენელებსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ენერგეტიკული სასმელების მავნებლობაზე და საინტერესო რჩევები ექიმმა ირაკლი გარცევანიშვილმა მოგცა. დაგემშვიდობები და ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. დიდი მადლობა.